გაზეთი, ბატონო ბიძინა, Washington Post-ში გამოქვეყნდა დღეს სარედაქციო წერილი, სადაც თქვენ შესახებ წერია ზუსტად ესეთი რაღაც, სანამ თქვენ წაგიკითხავთ. სანამ თქვენ პოლიტიკურ ოპონენტებს იჭერთ და ძალაუფლების მონოპოლიზებას ცდილობთ, ვერ იქნებით სასურველი სტუმარი ვაშინგტონში. ნიშნავს თუ არა, რომ ამერიკის თქვენი ვიზიტის გადადება ნიშნავს თუ არა იმას, რომ არ ამერიკულ მხარეს ნამდვილად აქვს შენიშვნები ქართულ მხარესთან? მე ჩემი ვიზიტის შესახებ უკვე მოგახსენეთ, არაფერი დასამატებელი არა მაქვს. რაც შეეხება Washington Post-ის პოზიციას, ეს გაზეთის პოზიცია თუ ჟურნალისტის მთლიანად? არა, ეს არის სარედაქციო წერილი, რაც ნიშნავს, რომ ეს არის მთლიანად გაზეთის. თუ რა, როგორ წერია, თუ გააგრძელებს? თუ თქვენ პოლიტიკური ოპონენტების დაჭერას განაგრძობთ და ძალაუფლების მონოპოლიზებას. ხო, არც ერთი არა, სწორი და არც მეორე. საოცარია, მე კიდევ გავეტყვი, როგორ მოახერხა და დაიბეჭდა ესე წერილი. ჩვენი პრეზიდენტი ერთი რაც ქონდა კარგად აწყობილი, ამას აკეთებს ეხლა და მხოლოდ ამაზე დაჯდა, რომ პროჯერებას აკეთებს მაქსიმალურად, ეს სისტემა აწყობილი აქვს, თქვენ იცით, ევროპაშიც დაიბეჭდა რაღაც გაუმგონებელი წერილები და იქაც ჩვენ გავაკეთებთ რეაქციას, გარწმუნებთ, Washington Post-თანაც მაია პანჯიკიძე ეხლა ამერიკაშია და ალბათ მოხდება დაკავშირება. ჩვენ Washington Post-ი არ გვეპატიჟება, არა გვაქვს ჩვენ ესეთი შეთანხმება, გვეპატიჟება ამერიკის ხელისუფლება, გაზეთს აქვს თავისი აზრი გამოხატოს და იქაც ჩვენ აუცილებლად მოვითხოვთ ობიექტურობას, თუ იქ არის ვთქვათ რაღაც, მე არ გავაკეთებ ეხლა დასკვნას არ გავაკეთებ, მაგრამ თუ ამის მსგავსია და ესეთი მცდელობა გაზეთის მხრიდან, რომ არაობიექტურ ინფორმაციას აქვეყნებს, ჩვენ აქაც რეაგირებას გავაკეთებთ და დავუკავშირდებთ ამ გაზეთს და მოვიტყობთ პასუხს, ვის საფუძველზე გააკეთა ეს დასკვვნები. მარტო სააკაშვილმა უკვე ნახა თუ კიდევ მიმეხმარებოდა მაგალითად შევერექ ისეთი როგორც მარტო მაგითო. თუ არ მახსოვს, გლუქსმანი. აი გლუქსმანი. როგორ? გლუქსმანი. გლუქსმანი ამ საკითხებით არის დაკავშირებული. ეს არის კოჰაბიტაცია მაგარი ხელისუფლების, რომ ჩვენზე რაც შეიძლება პასკვილებს გზავნიან ყველგან და იგუებიან ისე და ასე თანამშრომლობენ ახალ ხელისუფლებასთან და ამ დროს გვიგეგმევენ ჩვენ წითელი ხაზი რო დავაგროვოთ, რადგან ბოკერია გაცხადებით საუბრობთ, რომ ეს წითელი ხაზები არის დემოკრატიული. დემოკრატია სამი კაცი არ აყალიბებს დემოკრატიას, რა იცით, ბოკერიას და სამკაციანი ჯგუფები არ აყალიბებენ ამას, კანონმდებლობა ჭირდება და სახელმწიფო სტრუქტურების მთლიანი ფუნქციონირება ჭირდება და სამ-სამი კაცი თითო საათით ვერ განსაზღვრავენ დემოკრატიის საზღვრებს, რითაც მოისურვა მან ჩემი პრესკონფერენციის შემდგომ რეაქციის გაკეთება ჩემს გამოსვლებზე, რომ ესე არ თანხმდება. ეს გავს სამ-სამკაციანი შეთანხმებები შეიძლება იყოს რაღაც პატარა საკითხებში და გაუგებარობებში და არა ის, რომ მთელი სტრატეგია სახელმწიფოს ამით უნდა განმარტებულიყოს. კიდევ მადლობა. დავასრულე?